ეს რომ ჩვენი კორესპონდენტი ნატა ბარვენაშვილი ცდილობდა გაერკვია დედაქალაქის მასშტაბით რა სურათი გვაქვს ჩვენ თბილისელებს დაუსვით ორი შეკითხვა პირველი რას ნიშნავს დეფლორაცია თუ იციან საერთოდ ეს ტერმინი ასე ვთქვათ და მეორე როგორ დასტურდება მათი აზრით რომ ქალი არის ქალწული ხო გოგონა ნახოთ როგორი შედეგები გამოიკვეთა ნახოთ ჩვენი ქუჩის გამოკითხვა კი ვიცი დეფლორაცია არ ვიცი Deflorasiya არის. Ну, ეს ალბათ არის შეხება სამედიცინო სფეროს მიმართ. კი. აუ, კი ვიცი, მაგრამ просто ძალიან მეჩქარება რა და უნდა წავიდე რა. არა. Deflorasiya ნამდვილად არ ვიცი ეს ნიშნავს. არა. Ну, როგორც ვიცი, სამედიცინოსთან ასოცირდება, ხო? გამის განმარტება მედიცინურად არ ძრო ასოცირდება ეს ვიცი. არ მოგატყუებთ არა. არა. აქტის დროს თუ რა ძნელად ჩატარდა პროცედურა, ესე იგი ქალიშვილია და თუ ეხა არ წინააღმდეგობა ქონდა არაფერი და გოგო თავზე გადაგივლის, ეხა ესე იგი არა ქალიშვილი. მაგას ვერ გეტყვით, როგორ უნდა მიხვდე მე რაღაც. დარღვევის დროს ჩვეულებრივ ჭრილობაა და არის სისხლდენა. არა, არ ვიცი, არ მგონია ბიჭი ეგრევე მიხვდეს, ალბათ ჯობია რომ შეეკითხოს. ჯერ ქალსაც გააჩენია როგორი არის და მე მის მიხედვით, როგორ უნდა მიხვდეს და თუ ქაქორწილო ღამეს თუ იქნება, ანუ როგორ თქვა. მცირედ გაჟონო, ანუ სისხლის სახით, სავარაუდო გოგონა ქალიშვილია. ქალიშვილობის აპკი ალბათ როდესაც უკვე წდება, ალბათ არის სისხლდენა. სისხლი შეიძლება მიხდეს სექსის დროს და არა ყოველას არ გამოდის როგორც ვიცი სისხლი, ასე რომ შეიძლება ვერც გაიგოკიდეს. სისხლდენა არის, მაგრამ არის ალბათ საქალწულე აპკის ელასტიური და ნაკლებ ელასტიური ფორმები. ელასტიური ფორმის დროს, არსებობის ფორმის დროს შეიძლება სისხლდენა ქალს არ დაემართოს. და მეორე ნაკლებად ელასტიური ასე ვთქვათ საქალწულე აპკის ქონის დროს მას შეიძლება დაემართოს სისხლდენა. არ ვიცი ბიზნა, მე ძალიან კმაყოფილი ვარ გამოკითხვით. პრინციპში ეს ტერმინი თუ არის ეს არ არის დანაშაული, ხო? ხო. ვთქვით, ცოტა გვიჭირს, მაგრამ ეს არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რთული ტერმინია და საოცრებაა. შინაარსობრივად ძალიან კარგია, რომ მოსახლეობის რაღაც ნაწილმა და განსაკუთრებით ახალგაზრდებმა ალბათ მივაქციათ თითოეულმა ჩვენგანმა ყურადღება, რომ გარკვეულწილად შინაარსობრივი მხარე ამ სიტყვა დეფლორაციის, მაგრამ მათგანმა იცის და ძალიან კარგია. ერთი პასუხი მომეწონა, უნდა კითხო გოგოს და თუ ის გეტყვის რომ კი, ესე იგი კი, მაგრამ ბიზნა ეხა ჩვენ თბილისის მასშტაბით ჩატარებული გამოკითხვა ნახეთ, ალბათ ჩვენ ეს გამოკითხვა საქართველოს მასშტაბით რო ჩაგვეტარებინა, უფრო სავალალო მდგომარეობა იქნებოდა. ალბათ, თუმცა საწუხაროდ ბოლო წლებში არაერთი შემზარავი ამბავი დედაქალაქის მასშტაბითაც მოხდა და სამწუხაროდ თბილისშიც არ გვაკლია ესეთი ცუდი და ნეგატიური